პრესბიონდის ლაზერი არის მხედველობის ლაზერული კორექციის ტექნოლოგია, რომელიც პრესბიოპიის სამკურნალოდ გამოიყენება. პრესბიოპია არის მდგომარეობა, რა დროსაც 40 წელს გადაცილებულ ადამიანებს ბუნებრივად უქვეითდებათ ახლო მანძილზე მკაფიო მხედველობის უნარი. მხედველობის ლაზერული კორექციის კლასიკური პროცედურისგან განსხვავებით, რომელიც 40 წელს გადაცილებულ პაციენტებთან მხედველობის გაუმჯობესებას მხოლოდ ერთ ფოკუსურ მანძილზე უზრუნველყოფს, პრესბიონდი იძლევა შესაძლებლობას მოახდინოს მხედველობის სიმახვილის კორექცია როგორც შორ, ასე ახლო დისტანციაზე. ეს იქნება თემა, რომელზეც ნიუ ჰოსპიტალსის რუბრიკაში ვისაუბრებთ. სტუდიაში შემოგვიერთდა ოფთალმოლოგი, ოფთალმოქირურგი, მედიცინის დოქტორი მარიამ გოლოვაჩოვა. მოგესალმებით, მადლობა. მე ნაწილობრივ შევხედე, მაგრამ თქვენ უკვე აგვიხსნით პრესბიოპიას, რაში მდგომარეობს ეს, რა პრობლემაა და როდის ჩნდება? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პრესბიოპია, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ეს არის აკომოდაციის უნარის თანდათანობით დაქვეითება ასაკობრივად და ეს გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ ახლომდებარე საგნებს ვხედავთ არაფოკუსირებულად, ბუნდოვნად, ვითარდება ძირითადად 40 წლის შემდგომ, 40-დან 45 წლამდე. ეს ქალებშიც, მამაკაცებშიც დაახლოებით ერთი ასაკია. ეს არის ასაკობრივი მოვლენა, როგორც თმის გაჭაღარავება, ნაოჭების სახეზე, შესაბამისად იგივე ვრცელდება სქესის. ფაქტობრივად გარდაუვალია, ანუ ხაილას გვაქვს მიტინაკლებად ალბათ უბრალოდ. რა თქმა უნდა, ეს არ არის დაავადება, არ არის რაიმე პათოლოგია, არის ასაკობრივი პროცესი, როდესაც აკომოდაციის პროცესში მონაწილე ჩვენი ბუნებრივი ბროლი კარგავს ელასტიურობას, გამკვრივდება, ხდება ცინის იოგების ტონუსის შემცირება და შესაბამისად ისე ვეღარ აკეთებს ჩვენი ოპტიკური სისტემა საგნების ფოკუსირებას ბადურაზე, როგორც ახალგაზრდა ასაკში. მარიამ, რაიმე შეიძლება გვიშალოს, რომ ცოტა გადავავადოთ, თქვათ ეს. რაიმე სახის აქტიობა, რიცი თუნდაც თვალის ვარჯიშები, რაიმე არსებობს დღეს, რაც შეიძლება ამაში დაგვეხმაროს, რომ ეს გადავავადოთ. სამწუხაროდ გადავადების საშუალება არ გვაქვს, თუმცა გვაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენ კომფორტულად გავუკლავდეთ ამ პროცესს. მე მაინტერესებს ეს არის თუ არა ის, რასაც ჩვენ სამოქალაქო ენაზე ვეძახით პლიუს. დიახ, გეთანხმებით. ნაწილობრივ არის ის, რასაც თქვენ ეძახით პლიუსს. ანუ ეს გამოხატული, მე მინდა რომ სიმპტომატიკაზეც გითხოთ, მაგრამ ეს გამოხატულად მხოლოდ ახლო მხედველობაში ვლინდება და არა შორს მხედველობაში, თუ არის შერეული სიმპტომატიკა და უშუალოდ მე შეიძლება ეს გამომივლინდეს ნაწილობრივ შორს მხედველში. ან თუ ახლო მხედველი ვარ, რამდენად შეიძლება გათანაბრება დაიწყოს იმედებს ვეჭიდები. სურავს. კი ბატონო, გეთანხმებით, ნაწილობრივ რა თქმა უნდა, ემეტროპიის, ანუ ნორმალური პლუსი მინუსი არ გვაქვს, ასტიგმატიზმი არ გვაქვს, ასეთ შემთხვევაში გვჭირდება საკითხავი სათვალე, ანუ მხოლოდ ერთ მანძილზე. თუ ჩვენ მთელი ცხოვრების მანძილზე ვართ შორს მხედველები, გვაქვს პლუსი, ანუ ჰიპერმეტროპია, მასეთ შემთხვევაში გვჭირდება უკვე მეორე სათვალე, ანუ შორს ერთი სათვალე, კომპიუტერის მანძილზე შესაძლოა მეორე სათვალე და მესამე საკითხავი. მესამე სათვალე ძალიან. და მიოპიის, ანუ მინუსის შემთხვევაში, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ნელ-ნელა ხდება მინუსის შემცირება და რაღაც დროის მანძილზე ჩვენ საკითხავი სათვალე არ გვჭირდება, თუმცა შორს მაინც გვჭირდება. თუ არ არის ასტიგმატიზმი. ასეთ დროს მიმართავენ ხოლმე ბიფოკალურ სათვალეებს, რომელიც არის შორს და ახლო მანძილზე და შუალედურ მანძილზე, პროგრესულ სათვალეებს, კონტაქტურ ლინზებს. ეს რამდენი სათვალეა? სხვა პრობლემას რომ დავუბრუნდეთ, პირველი ნიშნები და სიმპტომატიკა, გარდა იმისა, რომ აი გავხდი 40 წლის და მე ვფიქრობ, რა შეიძლება იყოს ის საყურადღებო ნიშნები, როცა უკვე უნდა მივიდეთ სპეციალისტს. პირველი ნიშანი რაც არის, ჩვენ საკითხავ მანძილზე, ანუ 33 სანტიმეტრზე ვეღარ ვხედავ ფოკუსირებულად. ანუ იკარო ეხა სუფლიორს კითხულობ, ჯერ შვიდად ვარ, ცხარად ვარ და არ ნერვიულობ. ჯერ არ ინერვიულობ. ძალიან კარგია. ანუ წრილ შრიფტს ვერ ვხედავთ და ახლო მანძილზე ხანგრძლივი მუშაობის შემთხვევაში გვეწყება თავის ტკივილი დისკომფორტი თვალის და ახლა შეიძლება გაორებაც იყოს. ეს არის ძირითადი სიმპტომი, ხშირად შეგვიხედავს, რომ 40 წლის შემდგომ რაღაცა ხელს უფრო შორს წევენ და თითქოს ისეთ კი, ჩემი ორი ოთახში კითხულობს ხოლმე რაღაცებს, მაგრამ ნუ ხო ეს ასაკობრივი ალბათ. მე რაღაცა კითხვა მაქვს ხოლმე ძირითადად სიმპტომატიკაზე ვაპარაკობთ, სულ ეს კითხვა მაწყობს, როგორ ამოვიცნოთ, რომ ეს ის არის, რასაც ახლა თქვენ საუბრობთ და არა დაუშვათ სხვა შეიძლება დაავადება, მაგრამ ახასიათებს ამ სიმპტომატიკას უფრო ქრონიკულობა, ახასიათებს პირიქით შეიძლება პერიოდული გამოვლინება. ხო, როგორ მივხვდეთ რასთან გვაქვს შეხება? ეს იწყება და გრძელდება?
კი, იწყება და გრძელდება და პირველი როგორც უკვე რამდენჯერმე აღვნიშნეთ, არის ის, რომ ახლო მანძილზე, ახლოს მდებარე საგნებს ვერ ვხედავთ შესაბამისად. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა დაავადება არ არსებობდეს, ამიტომ 40 წლის შემდგომ ისედაც სკრინინგული გამოკვლევა მოწოდებულია ოფთალმოლოგთა ასოციაციების მიერ. თუმცა საკითხავის ათვალის შესარჩევად რომ მიმართავთ ექიმს, მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სხვა დაავადებებს. დღეს არის უკვე შესაძლებლობა, რომ ეს პრობლემა დაამარცხდეს. რას ნიშნავს პრესბიონდ ლაზერი? მოგიყავით მის შესახებ და რა შესაძლებლობა ეს ზუსტად იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს პრობლემა დაიწყება. პრესბიონდ ლაზერი არის ლაზიკის პროცედურა, ერთ-ერთი ლაზიკის პროცედურა, რომელიც აქვს კარლ ცაისის ფირმას წარმოდგენილი დღეს ბაზარზე, არის ეფექტური პროცედურა, რომელიც გვიქმნის, ასე ვთქვათ, შერწყმულ მხედველობას შორს შუალედურ და ახლო მანძილზე, არის რქოვანი სასფერული აბლაციის შედეგად, ეს ცალკე პროგრამა გვაქვს ამისთვის და საკმაოდ გამოცდილია უკვე რამოდენიმე წლის განმავლობაში მიღებული შედეგების და კვლევების საფუძველზე არის საკმაოდ ეფექტური, ნაკლებად ინვაზიური, ფაქტიურად თვალში ჩარევა არ ხდება, ლაზერული პროცედურა, რომლის საშუალებითაც ჩვენ ბინოკულარული მხედველობის, ანუ ორივე თვალის გამოყენებით ვხედავთ ყველა მანძილზე სათვალის და ლინზის გარეშე. მარიამ, ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ პირველად საქართველოში ნიუ ჰოსპიტალსის ოფთალმოლოგიის ეროვნულ ცენტრში არის შესაძლებელი ამ მკურნალობის მიღება. რას ნიშნავს მოსახლეობისთვის, რას ნიშნავს ადამიანებისთვის ეს შესაძლებლობა, რომ უკვე არის ჩვენს ქვეყანაში? დავიწყებ იქიდან, რომ 2011 წელს პირველად ამიერკავკასიაში შემოტანილი იქნა კარლ ცაისის აღჭურვილობა ჩვენს კლინიკაში და 2011 წლიდან ტარდება ფემტოლაზერ კორექცია პირველად საქართველოში ჩატარდა ჩვენთან. ნიუ ჰოსპიტალში. შესაბამისად, კარლ ცაისის არის პრესბიონდ ლაზიკი უშუალოდ მათი გამოგონება და ჩვენს კლინიკაში და საქართველოში პირველად რამოდენიმე თვის წინ ჩატარდა და ახლაც მიმდინარეობს პრესბიონდ ლაზიკი, რომელიც ათავისუფლებს 40 წლის შემდგომ მოსახლეობას საკითხავის ათვალისგან. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ამ ჩარევით ეს პრობლემა გვარდება? შეიძლება ესე ვთქვათ, რომ რაღაცა პერიოდულ ჩარევას ხასიათებს პროგრესულობა, ხო? მე თუ დავიწყებ მცირედი პრობლემის შემთხვევაში, რა ეტაპებს გავდივარ და ცოტა ეს პროცედურალადაც ავხსნათ, ხო? რას მოიცავს, რას გრძნობს პაციენტი, რა ხანძრებასთან არის ეს ყველაფერი კავშირი? პროცედურულად ისევე ხდება პაციენტის მომზადება, როგორც ჩვეულებრივი ლაზერის შემთხვევაში, ანუ ჩვენ ვიკვლევთ რქოვანის ტოპოგრაფიას, სიმრუდეს, ყველა პარამეტრს და მისი გათვალისწინებით ინდივიდუალურად თითოეულ ადამიანზე მორგებულად ვადგენთ პროგრამას. წინა საოპერაციო ტარდება ტესტირება პაციენტის და პაციენტი აღიქვავს თუ არა, შეგუება თუ არა ამ მხედველობას, ჩვენ ამას წინასწარ განსაზღვრავთ, იმიტომ რომ არსებობს ასეთი მიდგომა მონოვიჟენი, როდესაც ერთი თვალის კორექცია ხდება შორ მანძილზე, ერთის ახლო მანძილზე და ეს არის ნაკლებად ეფექტური იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ შუალედურ მანძილზეც გვჭირდება მხედველობა და ეს მონოვიჟენი ადრე კეთდებოდა ლაზერითაც, კეთდება ქირურგიული ჩარევით, ანუ ბროლის გამოცვლით და ეს არ არის მონოვიჟენი, ეს არის უფრო დახვეწილი ბინოკულარული მხედველობის მისაღები პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ვიღებთ მხედველობას ყველა მანძილზე. რაც შეეხება პროგრესულობას, ანუ ეს ლაზერი გვაძლევს საშუალებას, თქვა 10 წლის შემდეგ, როდესაც ჩვენი პლუსი მოიმატებს, გავაკეთოთ მისი მოდელირება, მოვუმატოთ ან დავუკლოთ დომინანტური და არადომინანტური თვალი და ეს blended vision-ი, ანუ შუალედური მხედველობა, რომელიც ძირითადია ფოკუსირების სიღრმის აღქმაში, ისევ შევინარჩუნოთ, ანუ რეალურად არის მოდიფიცირებადი პროცედურა. ანუ 3 წუთამდე გრჩება დაახლოებით და მინდა მოვასწრო ამ ამბავზე, რასაც ვეძახით რეაბილიტაციას. ამ ჩარევის შემდეგ რა დროში დგება შედეგი დაახლოებით და პაციენტი რა დროში გრძნობს თავს კარგად? შეიძლება პროცესშივე კარგად გრძნობდეს თავს ისე აღწერთ ამ ყველაფერს. როგორ არის იცით, როდესაც ჩვეულებრივ ახალგაზრდა ასაკში ვაკეთებ ლაზერულ კორექციას, იქ შედეგი არის მეორე დღიდან. როდესაც 40 წლის შემდგომ ხდება ამ პროცედურის ჩატარება, გვჭირდება ნეიროადაპტაცია, ანუ ჩვენმა ტვინმა უნდა აღიქვას ამ ფოკუსირებული სიღრმისეული მხედველობის აღქმა და შეგუება ახალ მხედველობასთან. ეს შესაძლოა გაგრძელდეს 1 თვიდან 3 თვემდე.
და მაინც რეკომენდაცია რა იქნება ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ანუ რა ასაკიდან უნდა დავიწყოთ, რამდენად არის მნიშვნელოვანი, რომ პრობლემის დაწყებისთანავე, სანამ ის პროგრესირდება, მანამდე მოხდეს საჩარე. ნუ რეალურად ეს არ არის პრობლემა. ადამიანის უფლება არის აირჩიოს ატაროს სათვალე ან მოიხსნას სათვალე, ანუ არის ესთეტიკური პროცედურა, როგორც ნებისმიერი ლაზერული კორექცია. და იმ შემთხვევაში თუ პაციენტს საკითხავი სათვალის ტარება არ სურს 40 წლის შემდგომ ამ მიმართულებით ამ პროგრამით შეგვიძლია უკვე პრესბიონდის ჩატარება და შემდგომ თქვა 10-15 წლის შემდგომ მისი მოდიფიცირება. 10-15 წელი თუ შედეგს გაძლევს ეს ჩარევა, ესე იგი რაღაცა სწორად ხდება მათ. იმიტომ რომ 10-15 წლით მე მგონია რომ საკითხავი სათვალე. ეს ასაკში რა დროსაც არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ასაკი არ იქნება წინააღმდეგობა ალბათ, ხო? შეიძლება ამ მეთოდს მივმართო. ადრე იყო წინააღმდეგობა და ახლა პრესბიონდის შემთხვევაში უკვე არ გვაქვს წინააღმდეგობა. ეხლა ყველაფერი კარგად არის მოკლედ. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია რომ ნაკლები პრობლემით უნდა ვიცხოვროთ. ნამდვილად ეგრეა. ეს არის უბრალოდ არ მთავარი მოწოდება ალბათ, თორსა არის ამდენი შესაძლებლობა იმისთვის რომ ჩვენი ცხოვრების ხარისხი გავიმჯობესოთ. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. დიდი მადლობა თქვენ რომ გაგვაცენით ეს მნიშვნელოვანი სიახლე ნეოჰოსპიტალს. მადლობა თქვენ. და ამშვიდობებით ჩვენს სტუმარს.